აბა ხმა, ხმა, ფეხი. ხელი ჩემი, ხელი. ეთიგეს. თქვენ უყურებთ ყვიტოს არხს, პირველ რიგში გთხოვთ რომ გამოიწეროთ, იმიტომ რომ მე სულ მოვიწყდება ხოლმე მაგის თქმა. ეს არის პოდკასტების სერია ცოცხალი კადრი, ეპიზოდი 4. მე ვარ წამყვანი, თანაწამყვანი ყვიტო. 1000-ზე მეტი ფილმი მაქვს ნანახი. ჩემი მეორე თანაწამყვანი არის ღვინო, რომელსაც არანაკლებ ფილმი აქვს ნანახი და ჩემზე ბევრად მეტი წიგნიც ნანახი და წაკითხულიც. და შეიძლება ჩვენ პოდკასტში უფრო აკადემიურობა შემოიტანოს, რასაც მე ვერ შეგპირდებით. ჩემი სტუმარი არის ჩემი და ელენე, მივესალმებით ელენე, ფინანსისტი და ძალიან კაცრი ადამიანი. ხო, კაცრი ეს ჩანვარ, იმიტომ რომ ოღონდ სამართლიანიც. ოღონდ, ჩემი პროფესია მაიძულებს რომ ეგეთი ვიყო. ხო. ციფრებთან მუშაობა, არც თუ ისე სახალისო საქმიანობა არის, ამიტომ მოითხოვს სიმკაცრედას. სიმკაცრეს აი უფრო დაკვირვებულობას მოითხოვს და სკეპტიციზმს. მეოთხე ეპიზოდს ვუწოდოთ მკაცრი ეპიზოდი. კაცრი ეპიზოდი, ძალიან კარგი სახელია. პროფესიული სკეპტიციზმი. დღეს გვინდა რომ განვიხილოთ ეგეთი ფილმი 2015 წელს გამოსული The Big Short. რომელიც ეხება ფინანსურ კრიზისს ამერიკაში 2008 წელს მომხდარ ეგეთ ცნობილ როგორ დავარქვათ მაგას? დეფოლტი. ხო? რაღაც გლობალური დეფოლტი იყო, ეს ფინანსური დეფოლტი ესე შეაქვეს. ბაზრის, ხო? უძრავი ქონების, ზუსტად ქონების ბაზარზე მომხდარ კრიზისზე. გარდა იმისა, რომ ძალიან მაგარი ფილმი არის და ჩემი აზრით გადასარავი საყურებელი არის, საინტერესო ისტორიულ მოვლენაზე არის და მე მგონია, რომ რეჟისორმა კარგად გადმოსცა რეალური ფაქტებიდან, იუმორით შეურია, რაღაცა ფიქციაც არის, რა თქმა უნდა, მაგრამ დაფუძნებული არის ნამდვილ ადამიანებზე. ეგ არის ყველაზე საინტერესო. გარდა იმისა, რომ რაღაც დიდი კრიზისი მოხდა და ჩავარდა უძრავი ქონების ბაზარი, ამას მე მოყვა საინტერესო განვითარება რეალურ სამყაროში. ხო, მაგებზე უფრო დეტალურად კითხავ. ეხა პირველი კითხვა მაქვს, ეგეთი რომ აი უფრო ნათელი გახდეს რა, ჩემნაირი ტიპისთვის, დილეტანტის სარქვი, ან დამწყები ადამიანისთვის, ვინც ვერ ერკვევა რა ფინანსებში. აი CDOs და subprime mortgage, ესე ხო, mortgage, ხო. იდეა შეგიძლია აი უფრო მარტივ ენაზე რო ამიხსნა, რას ნიშნავს CDO და subprime mortgage. ანუ ქართულად როგორ არის საერთოდ? ქართულად არ ვიცი შესატყვისი როგორ არის. სამწუხაროდ ისე მინდა რომ ვისარგებლო ამ შემთხვევით და ფინანსისტებს ეხლა ვინც სწავლობენ უნივერსიტეტში ვკითხო, ანუ ამ თემაზე საერთოდ არის თუ არა უნივერსიტეტებში რამე პროგრამაში ხსენება, ანუ 2008 წლის კრიზისი, იმიტომ რომ ფინანსურ დერივატივები ჩამოთვალა ეხა ირაკლიმ და მეც მახსოვს 2015 წლის ფილმია თუ არ ვცდები. კი, 2015-ში და პირველად რომ ნახე, მაინც და მაინც გასაგები არ იყო. ხა კი ვიყავი ფინანსისტი, მაგრამ შეხება და ეს კარგი ცოდნა არ მქონდა. ხო, 10 წლის წინ შენ დამწყები იყავი უკვე. ხო, და მართლა საინტერესო არის, რამდენად კარგად იციან ახალბედა ფინანსისტებმა, ან სტუდენტებმა? კი, განსაკუთრებით სტუდენტებმა. დაგვიწერეთ კომენტარებში, ვისაც გაქვთ შეხება. გულახდილად მაინტერესებს, იმიტომ რომ მე ეს ფილმი ალბათ 2 წლის წინ ვნახე განმეორებით. და ცოტა შოკირებული ვიყავი, რომ რატო შენ არ გასწავლიდნენ ამას? არა, არ მისწავლია. ანუ ფილმიდან გაიგე ეს, ხო? ფილმიდან, ვიცი რა, ყური მქონა მოკრული, მაგრამ წიგნში უნდა ეწეროს, ეგ უდიდესი кейსი არის და დიდი გაკვეთილები გამოიტანა მე ფინანსურმა ბაზარმა და ბანკებმა და ზოგადად თემა სამყარო, ხო? არა მარტო ბანკებმა, ზოგადად სისტემამ გამოიტანა დიდი გაკვეთილები. რამდენად კარგად შეასრულეს მე ამის ეგ მეორე საქმე, ხო. ამისათვის აი რისკების დაზღვევა ეგ კიდე ცალკე თემაა. კაი, მაშინ შენ კითხვებს და ხო, აი CDO და ამ ის განხილვა უბრალოდ აი მარტივ ენაზე გვაინტერესებს რას ნიშნავს. subprime mortgage-ები უნდა გავიგოთ პირველ რიგში, იმიტომ რომ subprime mortgage არის
იპოთეკური სესხი, რომელიც არის მაღალრისკიანი, ანუ კლიენტი, რომ მიდის ბანკში და მას აქვს არასტაბილური შემოსავალი, ან დაბალი შემოსავალი, ან ვერ აკეთებს უზრუნველყოფას თავისი სესხისა, ეს არის მაღალრისკიანი და subprime mortgage ამას ქვია. მაღალრისკიანი იპოთეკური სესხები. CDO არის collateralized debt obligation, ესე პირდაპირ ხო, ეს არის ინიციალების. ნუ ეს არის როგორი დერივატივი, ფინანსური დერივატივა, სხვადასხვა ტიპის სესხებისგან შედგება. აი მაგალითად, ბანკი შეკრავს მაღალრისკიან, დაბალრისკიან სესხებს, შეფუთავს და მერე გაყიდის როგორც ობლიგაცია. ინვესტორები ყიდულობენ ამას და როგორც აი ფილმთან რო პარალელი გაგვივლო რა, აი კრისტიან ბეილი აკეთებს მაგას. თან იყოს ხათა უსფათ ვიტყვი, მე შენ უნდა ჩაერთო უეჭვად. ერთი წამიდან მიკროფონს შეუსწორებ ცოტა ქვემოთან. აი ესე. მაგ დროს ფილმში არის ესეთი მაგალითი მოყვანილი, შეფ მზარეულის მაგალითი, რომელიც ხსნის ამას, რომ იღებს კერძს, რომელსაც რაღაცა ძვირადღირებული თევზის ხორცის განაკეთებს და თუ მეორე დღეს ეს თევზი ამ ფორმით აღარ ვარგა, ხო არ გადაუყრიო და ამ ნარჩენებისგან სულ სხვა კერძს აკეთებს მერე და ვერავინ ვერ ხვდება რომ ეს არის მოძონებული პროდუქტი კულინარიაში არა და მიღებული პრაქტიკაა დამზადებული ძალიან მაღალი ხარისხის კერძი ოღონდ სრულიად სხვა რა ანუ აი ესეთი პარალელური ახსნა არის მოცემული ფილმში და კარგად არის ეგ კი, კარგად არის. ეგ იმას ნიშნავს, რომ მაგალითად რამდენიმე ინგრედიენტს რო იყენებენ სარესტორნო ბიზნესში, იმას ხო რაღაცა თავისი ვადები აქვს. შეიძლება ორ დღეში გადასაყრელი გახდეს და ამით თანხას კარგავს ბიზნესი. შესაბამისად დადგება და რატო უნდა გადაყაროს? შექმნის მაგალითად ახალ კერძს. და იმ ახალ კერძში მარტო ის ძველი ინგრედიენტები კი არ იქნება, რაღაცა იქნება კარგი პროდუქტიც და შეავსებს ამ ძველი ინგრედიენტებით და საერთო ჯამში გემო არის მაინც კარგი. მაინც კარგი. ვერ ხვდები. ხო, რა ცუდი კერძი კი არ არის. გაფუჭებული არის. ზუსტად. ხო, ეს არის ზუსტად CDO, სხვადასხვა ტიპის რაღაც სესხები, რო გაერთიანო მაღალრისკიანი, დაბალრისკიანი, კარგი გადამხდელის, ცუდი გადამხდელის და საბოლოო ჯამში ინვესტორისთვის არის საინტერესო და მიმზიდველი, იმიტომ რომ მაღალრისკიან სესხს დაბალრისკიანი სესხი აბალანსებს და საერთო ჯამში ის ინვესტორი მისაღებ თანხას გარანტირებულად იღებს და ზუსტად ეგ დერივატ ეგეთი ინსტრუმენტი შექმნეს ბანკებმა გააერთიანეს სხვადასხვა ტიპის სესხები და გამოიტანეს საფონდო ბირჟებზე და ეს იმდენად პოპულარული თან მან საკითხი რაში არის რომ აქ მარტო ბანკების ბრალეულობა კი არ იყო მთელი სისტემა იყო კორუმპირებული. თუმცა ისიც აღსანიშნავია არის, რომ კორუფციაც ერია მაგაში? კორუფცია, იცი, აი, ეგ არის საინტერესო, რომ იმდენი წელი იკულიეს და გამოძიება მიდიოდა ამაზე, რომ მაგას მოყვა მე შემდგომი გამოძიება. ტიპები დაიჭირეს ვიღაცები. უე ფილმში აღარ არა საინტერესო. ხო, ამას მოყვა, ძალიან დიდი ძვრები მოყვა, რამდენიმე წლის განმავლობაში იკვლევდნენ სხვადასხვა ფინანსური ინსტიტუტებს, ბანკები, საფონდო, რაღაცა საფინანსო კომპანიებს ეგ ყველა გამოიკულიეს ამ გამოძიების ფარგლებში, მაგრამ თუ არ ვწდები არც ერთი ადამიანის სისხლის სამართლის დანაშაული ვერ დადგინდა. ანუ უშუალოდ ვინებიც იყვნენ დამნაშავეები, არ დასჯილა? ანუ ვიღაცებზე როგორ არა თითი გაიშვიეს, ხო, გადატყდა, როგორც ხდება ხო. მაღალი რანგის ტიპებზე განსაკუთრებით იყო რა თქმა უნდა რაღაც ბრალეულობა დაუდგინეს, მაგრამ აი სისხლის სამართალი, მე მგონი სისხლის სამართლით თუ არ ვწდები არ აღძრულა საქმე არც ერთზე. ხო, გამოძრნენ ესე იგი ფულით. უფრო წავიდა როგორი კანონიაზრებდათ ლეგიტიმაციას. ანუ კანონიც რაც აკრძალული არ არის ყველაფერი მოსულა, ამ პრინციპით ხო არ მოქმედებდნენ. იცი რა, ეგრეც არის, ეგეც იყო რაღაცა დოზით.
მაგრამ უფრო გულგრილობის მუხლით წავიდა და არა სისხლის სამართლით. და არა სისხლის სამართლით. და შეიძლება ფულები ჩააყრევინეს. ალბათ ეხა ხო რა ციხეში არ ამგონია. რეპუტაციული თემაც იყო. რა დაუბრუნდეთ ამ CDO-ს თემას. მოკლედ ეს გამოიტანეს, მან ბანკებმა საინტერესო ის არის, რომ 2000-იანების დასაწყისში ბუმი იყო იპოთეკურ სესხებზე. ნებისმიერ ადამიანს არ ქონდა მნიშვნელობა, რა შემოსავალი ქონდა. ყველას აი ესე კამფეტები თურიგებდნენ. ხო, მან სტრიპტიზიორის ის რო არის. ყოველგვარი რაციონალური კონტროლის გარეშე, ხო? და შემოსავლების დადასტურება, აი ეხლა ჟღერს მე მგონი ეს ტერმინი ხშირად. შემოსავლების დადასტურების გარეშე. ჩვენთანაც იგივე სიმპტომები ჩანს. უზრუნველყოფების გარეშე. აი ყველანაირი გადამოწმების მიუხედავად ნებისმიერ ტიპი გადამხდელია თუ არ არის მომავალში გადამხდელი, არ აქვს მნიშვნელობა, უმტკიცებენ, აძლევენ უძრავ ქონებას და მერე რა ხდება. ამას აი ხა მან ჩემ მოსაზრებაც არის და ალბათ შენი აზრი უფრო მაინტერესებს. ხო, ბანკი ზოგადად თავის შემოსავ მოგებას სესხის გაცემის მომენტში არ იღებს. ის გადანაწილებული აქვს იმდენივე წელზე, რამდენ წელზეც გაძლევს სესხს. შენი პროცენტის შენატანები არის ბანკის შემოსავალი. ეხლა რატო უნდა დადგეს ბანკი და 10 წლის განმავლობაში გელოდოს, როდის დაასრულებს შენ სესხის გადახდას. ხო და ჭკვიანებმა მოიფიქრეს ეს სესხები, იპოთეკური სესხები შეკრეს და სხვა საფინანსო ინსტიტუტებს გადასცეს, რომ ამასო თქვენო ჩუქდი, ანუ მოგყიდითო, თქვენო გადაგვიხადეთო რაღაცა თანხებიო და რაც გინდათ, ანუ ივაჭრეთო ამითიო. ჩვენ უბრალოდ საკომისიოებს მივიღებთ გაყიდვიდანო. ზუსტად, ანუ პასუხისმგებლობას ირიდებენ. მოიხსნეს იმისა, რომ ანუ აიღოთ დაბრუნებაზე პასუხისმგებლობაც მოიხსნეს. კი, ეგრევე არის. ერთჯერად ანუ ტრანშებად მიიღეს სწრაფად ფული. ტრანშებად რას ნიშნავს? აი რას ნიშნავს? თუ შენ 10 წელი უნდა უხადო ბანკს და პროცენტი ნელ-ნელა ჩაიდოს ჯიბეში. ის ფინანსური სხვა მეორე ინსტიტუტი ყიდულობს აი ამდენ სესხს, უცებ აძლევს თანხას, აი მთლიანად აძლევს თანხას და всё, აღარც ელოდება. და გამოდის რომ მოგებული ვინ რჩება? ბანკი, ორივე. ბანკი და ის ინსტიტუტი. აი მეორე ის მესამე პირი დავარქვათ ხო ვიღაც. რაღაცა კომპანიაც ისიც რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე შეკრავს ამას CDO-თ და გაყიდის ბირჟაზე. როგორც იმ ნახმარ თევზის ნარჩენებს, ხო? კი, და კატეგორიები აქვს, ხო კიდე CDO-ს ყოველს ესე სახელი ერქვა, როგორც ფილმში ჩანს. ანუ 3A ნიშნავს ყველაზე მაღალ 3A BBB, ხო? ეს არის რეიტინგები. ეს არის რეიტინგი. რისკების მიხედვით არის ეგ დახარისხებული. 3A არის საუკეთესო შეფასება ფინანსური დერივატივის ან ნებისმიერი ფინანსური ინსტრუმენტის. თუ ამბობს სარეიტინგო კომპანია, რომ 3-10 მაქვს შეფასებული, ესე იგი დაბალრისკიანია და ინვესტორს გარანტირებულ შემოსავლებს პირდება. ზუსტად ესე დააკლასიფიცირეს ეს CDO-ები და ნუ ინვესტორები ბედნიერები იყვნენ და თან ეს ობლიგაციები ხო უზრუნველყოფილი იყო უძრავი ქონებით. თუ დაუშვათ ეს ობლიგაციები გადეფოლტდებოდა, ანუ გადამხდელის უნარიანი აღარ იქნებოდა ინვესტორისთვის, ეს ფინანსური რაღაცა კომპანია, რომელიც ვაჭრობს, გაყიდიდა ამ უძრავ ქონებას და ამით დააბრუნებდა თანხას, ანუ ყველანაირად თავაზობდნენ დაზღვეულ პირობებს. მან მაიკლ ბერი, კრისტიან ბეილის პერსონაჟი, ხო, ნამდვილ ადამიანია. აი, ვის წარმოადგენს კონკრეტულად პროფესიით გაინტერესებს? აქვს, ხო, ეგ მაინტერესებს ძალიან. ხო, ისე მართლა არ არის, ეგ თითქოს არ არის გაჟღერებული. მოყვანილი რასაკვირველია, არის დაკავებული ეგ ადამიანი, ცოტა მე ვერ გავიგებ. ქიმი დოქტორი, თუ არ ვცდები ნევროლოგი, რასაინტერესო? ნევროლოგი ტიპი რა ხელა დიაპაზონზე ნევროლოგიით წარმოიდგინე და მაგარი როჯა. ხო, ეხლა ზუსტად დაზუსტებით ვერ გეტყვით ნევროლოგი იყო თუ არა, მაგრამ რაღაცა ეგეთი მაღალი კლასის სამედიცინო წარმომადგენელი იყო, რომელმაც თავი გაანება თავის საქმიანობას და გადავიდა სადაც უფრო დიდი ფული შეუძლია. ჰედჯ ფანდის, ანუ აი ეს ფინანსური ინსტიტუტს რო გეუბნები, რომლებიც ვაჭრობენ ესეთი დერივატივებით, აი ესეთი საშუალო ზომის ჰედჯ ფანდის მენეჯერი იყო და ძალიან უცნაური ტიპი იყო.
მასაც ქონა რაღაც დაავადება და ამის გამო იყო საზოგადოებასთან სოციალიზაციას ვერ ახდენდა. ხო, უჭირდა კომუნიკაცია ხალხთან. იქ ხო არის ფილმშიც არის, რომ ის ახალ ტიპს ვისაც აიყვანს, რაღაც გონია რომ სისულელეს ეუბნება, თან მუსიკას უსმენს. ხო, დრამებზე ზის თავისუფლად ფეხშველად დადის. უცნაური ტიპი არის და გადაწყვიტა რომ აი სიდიოებიო 100,000-ობით სესხისგან რომ შედგებაო, მოდიო დავჯდები და შევისწავლიო რა, აი მართლა კარგი სესხებისგან შედგება თუ აჰა, მართლა 3A-ისგან შედგება თუ არის მაგალითად 3 კითხვა დასვა. ანუ ეს უბრალოდ პირადი ცნობის მოყარეობის მიზნით გააკეთა და არა ვიღაცის დავალებიდან ვიღაცა არც არაფერი ეჭვი არ გაჩენე. უბრალოდ კითხვა გაუჩნდა მართლა სწორად არიან შეფასებულები თუ არა. ხო, აი როგორც საინტერესო კომიქსს რო ჩაუждებიან რაღაც საინტერესო ლიტერატურას, ეგრე გადაშალა და რაღაცა დაკვირვება ქონდა ან შემთხვევით რაღაცა ეჭვი გაუჩინა, ხო? ეს ფილმში არ ჩანს. ხო, არ ჩანს. ანუ ეს უკვე კონკრეტული ახსნა მოყავს ამას რა. სიმპტომებს დავაკვირდიო. პატერნების კარგი დამკვირვებელი იყო ეს ტიპი და იცოდა რომ ანუ საფონდო ბირჟაზე რადგან იყო ამხელა ბუმი ამ CDO-ებზე, იფიქრა რომ ხომ არ გავს მე-20 საუკუნის დიდი დეპრესიის პატენსო. ამიტომ დასვა კითხვა, მოდი აღარ ჩაუყვეთ რა, რატო რაპატე ხო, ეგ ცალკე თემა არის. 7 პოდკასტი ეგ მაშინ 100 წლის წინანდელ ვითარებასთან გადავიდეთ. ხო, სადაც ის თვისობრივად ალბათ ცოტა სხვანაირი იქნება. ხო, ანუ ბუმი, როდესაც ხდება რაღაცა ძალიან სწრაფად მზარდი ინდუსტრია არის, იქ რაღაცები კითხვის ნიშნები ჩნდება, ხო? როგორც საფონდო ბირჟი, მაგალითად კრისტიან ბეილის პერსონაჟი ამბობს, რომ ორი სიმპტომი იყო ჩემთვისო რა, ხელშესახებისა საგულისხმო. პირველი იყო ეს სწრაფი ზრდა საფონდო ბირჟის და მეორე იყო რომ სესხებიო უკონტროლოდ გაიცემოდა. კი, ხო, ანუ რევიზიის გარეშე ასე ხო, დაუდასტურებელი შემოსავლებით, ჩვეულებრივად ეს კამფეტებივით როგორც თქვი, რიგდებოდა რა. ახსოვს ჩვენ დროს იყო ადრე, ჩვენ სტუდენტობის დროს იყო ვივუსი კი არა მარწყვი ბარათებიო გახსოვს? ოღონდ ეგ პატარა იმაზე იყო, პატარა კუშებს გამოდიოდნენ, მაგრამ მსგავსი მოდელი არისო? ანუ არც საინტერესებდა შენი შემოსავალი, საერთოდ სადმუშაო იყო და 10-დან 3-ს რო დაეფარა, მე მგონი უკვე მოგებაში იყო. პლუსში იყო ეგ. ხო, აი ეგ ნამდვილად არ მახსოვს როგორ პრივატ ბანკი კი არა, რაღაცა ტაო პრივატ ბანკი 48% გამოდიოდა მინიმუმ და რაღაც რაღაც შემთხვევებში და ესეც კამფეტებივით არიგებდნენ, აი ჩვენ არის ხა სტუდენტის მეტი რა უნდა ხო ხდები 2 ლარი რო არ უნდას მიდიხარ ეგრევე. აი ანალოგია არის ეგ რა, იმიტომ რომ ეგ ბანკი გაკოტრდა და მე ერთ-ერთმა დიდმა ბანკმა შეიწიდა, ხო. პრინციპი როგორ გასცემდნენ სესხებს, ალბათ შეიძლება დავაკავშირო. ხო, მე ვცდილობ რომ უფრო ქართულ რეალობაზე გადმოვახუგიმასქნა რა, გადმოვაკატაო, რომ ყველასთვის უფრო გასაგები იყოს. ეხლა სხვათა შორის მიკროსაფინანსო ორგანიზაციები რო ძალიან წამოიჩიტნენ, თორსტები, რა ვიცი, 2010-15 წლების პერიოდში მაშინ იყო, რომ ეგენიც დადასტურებების გარეშე გასცემდნენ, მაგრამ მაღალ პროცენტში გასცემდნენ. ნუ ისინი თავს მაგით იზღვევდნენ. და მე მაიკლ ბერიმ რო გამოიკვლია და მიხვდა, წავიდა ერთ-ერთ აი არის ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი ფილმის ჩემი აზრით და აი ეგ რო გავშალოთ რაღაცნაირად რა ხდება მანდ. ერთ-ერთ უმსხვილეს სადაზღვევო კომპანიასთან მივიდა. და რომ მიხვდა რომ ეს იყო ბაბლი და რამდენიმე წელი ჭირდებოდა რომ გამსკდარიყო, მივიდა სადაზღვევო კომპანიასთან და უთხრა რომ მოდიო შევქმნათო ესეთი ესეც ფინანსური დერივატივი ინსტრუმენტივით არის CDS-ი. CDS-ი არის Credit Default Swap. ანუ შენ რომ მაგალითად აი იმ ანალოგს რომ მივყვეთ რა, შეფის გაკეთებულ ახალ კერძზე და შენ რო იცი რომ იქ ძირითადად ცუდი ინგრედიენტები არის და სანამ კლიენტამდე ანუ მომხმარებლამდე მიიტანა კარგად უნდა შეფუთო. სანამ მიიტან კლიენტამდე შეიძლება გაფუჭდეს. უეჭველი იცი რომ გაფუჭდება გზაში. და შენ რო სადაზღვევო კომპანიას უთხრა რომ მე ვდებ ფსონს რომ ის გაფუჭდება.
და რო გაფუჭდება, შენ თანხა უნდა გადამიხადო. ისე იგი, მივხვდი, ეხა ყველაფერი. თანხა უნდა გადამიხადო 10-ჯერ მეტი თან. მე ესევე ისი, დაახლოებით მან პროპორცია იყო 10-1-თან. ხო, აი როგორც საკმაოდ მაღალი მანქანა რო გატოტალდება და შეთანხმებულები ხართ წინასწარ, რო გაბიტოტალდება, მაგალითად 15,000 ჩამირიცხავ, ზუსტად ამ ეგევე პრინციპით. თანხაზე იყვნენ შეთანხმებულები და დასცინეს, იმიტომ რომ აი იქ რაღაც საკონფერენციო ოთახში რო ეს რო გავადა ხო და დასცინიან რომ აი მე მგონიო გამოვიჭირეთ გოიმი როგონიათ ხო ეგეთი მილიარდ 300 მილიონზეა საუბარი 300 მილიონის ობლიგაციას დააზღვევს ხო ანუ ეს არის დაზღვევა რა აი დაზღვევის ინსტრუმენტები იყიდა და ნუ უბედნიერესები იყვნენ, იმიტომ რომ როგორც დაზღვევას ყოველთვიურად უხდი რაღაცა საკომისიოს, ზუსტად ამას ეს უნდა გადაეხადა და ეგ მოხდა თუ არ ვცდები 2005-ში და მაიკლ ბერიმ კიდე რაც დაასკვნა, რომ ეს სესხები, იპოთეკური სესხები გაიცემოდა მზარდი პროცენტით, ანუ teaser rates ეძახდნენ, რომ სესხებელს თავაზობს ბანკი, რომ დღეს 4%-ში გაძლევ, მაგრამ 3 წელიწადში 8% უნდა გადამიხადო. და ბერიმ ეგ წინასწარმეტყველა, რომ სადღაც 2007 წელს იზრდება, ანუ 8% ხდება ამ სესხების საპროცენტო განაკვეთი და ვეღარ დააბრუნებენ და დაახლოებით 2007 წელსო ბაბლიანუ გასკდებაო რა და მაგიტომაც ახლა რომ მივიდა იმ სადაზღვევო კომპანიასთან უთხრა რომ მე რამდენიმე წლით მინდაო ამის აღებაო და მილიარდ 300 მილიონი ხო დაახლოებით მაგდენ თანხაზე გარიგდნენ ისინი ბედნიერები იყვნენ რომ ამ ხელს საკომისიოს მივიღებთო შემოსავლით და თანო რისკი ნოლიაო თითქმის ურისკო მოვლენაზე დებსო ფსონსო და ძალიან ბედნიერები იყვნენ. მე ვისი თანხებით ჩადო ამ მაიკლ ბერიმ, გახსოვთ ალბათ იქ რო ურეკავენ, რომ შენო გაგიჟდიო, დააბრუნეო თანხებიო და ეს მე ეტყვის, რომ მეო ჩემ განკარგულებაში არისო, ჩემი ხელშეკრულებაში გვიწერიაო, რომ მეო როგორც ჩემი საჭიროებისამებრ ისე გავუკარგავ თქვენ თანხებსო და ნუ 2 წლის განმავლობაში თუ არ ვცდები რაღაცა ისინი ძალიან იძაბებიან იმიტომ რომ ეს კომპანია ასე ვთქვათ იმ დროის განმავლობაში ფულს ხო გასცემს ამ სვაპებს ხო იხდის და შესაბამისად ნერვიულობდნენ გაკოტრებისკენ სხვა შეიძლება არის ხო სპოილერი არ გვინდა გაკოტრებისკენ არა მაგრამ ნუ რა თქმა უნდა დიდი თანხები გადიოდა და მათი შეფასება ანუ კომპანიის შეფასება კლებულობდა რა თქმა უნდა ნუ საბოლოოდ მოხდა ის, რომ მართალი აღმოჩნდა მაიკლ ბერი, მათ შორის იხეირა კიდე 3 პიროვნებამ, ესე დავარქმევ პიროვნებას. ეს სტივ კარელის და მაქს ასტავმა? კი, სტივ კარელის და რაიან გოსლინგის ჯგუფმა. ხო, ტანდემმა, სხვადასხვა კომპანიები. ძალიან მაგრები არიან ის ორი პატარა ბიჭები რო არიან. college dropout ტიპები რო არიან, რომლებმაც ბროშურაზე რო წაიკითხეს რაღაცა ინფორმაცია, სადაც თუ არ ვცდები მაგათაც გაიგეს, რომ დაუდასტურებელი შემოსავლებით იყო გაჯერებული ეს CDO-ები და teaser rate-ები, ანუ რომ მზარდი საპროცენტო განაკვეთები იყო და ამით იხეირეს რა, ანუ რამდენიმე აუთსაიდერმა ტიპმა, რომლებიც უშუალოდ ამის შექმნაში არ იყვნენ ჩართულები ამ CDO-ების შექმნაში, ამათმა იხეირეს ყველაზე მაგარი. ამის პოსტფაქტუმ ის მოხდა, რომ საბანკო რეგულაციები ხო, ეგ უნდა მეკითხა მე ბანკებმა რა. ხო, გაძლიერდა, იმიტომ რომ სახელმწიფოს მოუწია საბოლოო ჯამში ამ კრიზისის გამოიწყი და თუ არ ვცდები, სადღაც 700 მილიარდ დოლარის თანხები გასცა თვითონ ანუ გადამხდელებმა, ვინც არიან ამერიკის მოსახლეობა მოსახლეობას დაარტყა რა. რა თქმა უნდა, როგორც ხდება ხომ. მოსახლეობას დაარტყა და ნუ ესეთი თავის რო აირიდონ ფინანსურმა ინსტიტუტებმა ნუ შემოიღეს რაღაცა რეგულაციები, რომ მაგალითად რეზერვები უნდა შექმნან ფინანსურმა ინსტიტუტებმა, არა მარტო ბანკებმა, მათ შორის სადაზღვევო კომპანიებმა, რაღაც რეზერვები უნდა არსებობდეს, რომ თუ რამე კრიზისი მოხდა, რომ შესაძლებლობები არსებობდეს ბანკის ხელში, რომ მოახდინოს მსგავსი კრიზისების თავიდან არიდება ან შერბილება მათი
და ამის ესე თუ შედეგების შერბილება. ანუ ზარალი რო უფრო ნაკლებად ტკივნეული ხო, იყოს. ნუ აღარ ჩაუყვეთ ძალიან დიდი საერთაშორისო საქართველოშიც რა თქმა უნდა სარკისებრად და ევროპაშიც აისახა ხო, ამერიკაში რაღაცა ხდება, მე ეგრევე გადმოდის. ხო, იმიტომ რომ მარტო ამერიკას კი არ დაარტყა, თუ გახსოვთ საქართველოშიც 2008 წელს იყო დიდი კრიზისი, ნუ რა თქმა უნდა გამოწვეული იყო ერთის მხრივ ომისგან, მაგრამ ეს მოვლენაც რა თქმა უნდა ჩვენზე გავლენას იქონიებდა, იმიტომ რომ საფინანსო ინსტიტუტები, როგორც ბანკები არიან, ზოგადად აი ეგეთი დიდი მოთამაშეებისგან სესხულობენ თახებს, შენ რომ გაძლევენ სესხებს, ისინი სესხად იღებენ აი Deutsche Bank-ისგან და სხვა ისე დიდი მოთამაშეებისგან. უფრო დაბალ პროცენტში ბუნებრივია. ნუ რა თქმა უნდა ისინი მოგებას მაგითაც ნახულობენ რომ მარჟა არის აღებულ სესხსა და გაცემულ სესხს შორის და ნუ საქართველოს ბანკებიც ასეც ესე ხეირობენ რა. ეხლა კიდე რა მაინტერესებს, ანუ აი რას ჩვენ საქართველოსთან, ჩვენი ქვეყნიდან გამომდინარე რა სიმპტომებს უნდა დავაკვირდეთ, რომ ანუ არის საშიშროება ჩვენთანაც იგივე რამე მოხდეს, რაც 2008 წელს ამერიკაში მოხდა სიტყვაზე. მე კარგი მაიკლ ბერიუით პატერნების კარგი ესეთი შემსწავლელი არ ვარ, მაგრამ ერთ რაღაცას ვიტყოდი, რომ ამ ფილმით კარგი გაკვეთილის გამოტანა შეიძლება იმ კუთხით, რომ როდესაც რაღაცა ძალიან სწრაფად იზრდება, ჰაიპი როცა მოყვება მოვლენას, არ შეიძლება რომ ამ ტალღას მაინც და მაინც ბოლომდე აყვე. იქით უნდა გაიხედო, სადაც არავინ არ იყურება. ზუსტად ეს ამ ტიპმა როგორც გააკეთა. აი ამ აუთსაიდერების ეს ვაფშე საერთოდ სხვა ადამიანების კუთხიდან დანახული რეალობა, აი ცოტა სხვა კუთხიდან უნდა შეხედო რა, შეიძლება სხვა შესაძლებლობებს გთავაზობს რა, აი ეს კონკრეტული მოვლენა. ხო და ალბათ მაგას უნდა და აი მაგალითად მე ესე ვხედავ საქართველოს ბაზარზე რომ უძრავი ქონების სექტორი იმდენად სწრაფად გაიზარდა და ისე შემოეხვია საერთოდ ყველა სფეროს გონია რომ ცოტა ფრთხილად უნდა იყვნენ ადამიანები რა არ არის რომ ინვესტირება ამ სექტორში ცოტა მეტი დაკვირვება და მეტი სიფრთხილით ანუ შეიძლება დადგეს რაღაცა კონკრეტული გარდამტეხი მომენტი და ნიშნული, როდესაც უბრალოდ ვერ დააბრუნონ, სესხები ვერ გადაიხადონ. ვიცი, იპოთეკარებმა და მაგას მოყვეს მერე უკვე კოლაპს რაღაც ჩამკოლაპსი. როგორც წესი დეველოპერები, მშენებლები თავდაპირველ კაპიტალს საბრუნავ თანხას იღებენ ბანკებისგან. ანუ თავისი ქეშით კი არ აკეთებენ მშენებლობებს. ნუ ეს საწყისი ყოველ შემთხვევაში ხელოვნების ნიმუშებს და ხო, აი გადასარევ კორპუსებს, რომელიც ესეც სოკოებით ამოვიდა ქალაქშიც და ქალაქს გარშემო ახალი კორპუსია ხოლმე. კი, ყოველი წლის. ომო ძალიან ლამაზი კორპუსია. იმის მერე რო არის, მე კორპუსია მეორე დღეს სოკოსავი. და გონია რომ მხოლოდ 3 წლიან ეს ამორტიზაციული პერიოდი აქვს, ანუ 3 წლის მერე ინგრევა. საერთოდ შეგიძლია არც უნდა შეხედო რა. მაგაზე მოდი მე კიდევ ვინმე არქიტექტორი ან ესეთი მცოდნე ადამიანი მოვიყვანოთ და თბილისის განაშენიანების გენგეგმა ეს და გავესაუბროთ რა ძალიან საინტერესო იქნება. მართლა საინტერესო იქნება. და რამე ფილმიც ურბანისტის თვალით არის არ კომპეტენტური რომ შეიძლება ურბანისტი არ ქვია, მაგრამ მოდი ურბანისტი უწოდოთ, ურბანისტის თვალით აღქმული ბოლო 20 წლის განმავლობაში პროცესები არქიტექტურული. ხო, რა ჭირს ამ ქალაქს. სად შეიძლება წასულიყო და რეალურად მაგარი საინტერესო იქნება. ძალიან საინტერესო იქნება. და თან რამე ფილმთან ანალოგიც გავაკეთოთ რა, რამე ეგეთი მსგავსი ფილმი მოვიფიქროთ. არქიტექტორები ხო, შესაძლებელია რაღაც ანალოგიები. კი, ფილმიც იქნება. ბოლოს ეიფელი მახსენდება ფილმის არქიტექტურაზე, მშენებლობაზე. მე არაფერი არ მახსენდება, მაგრამ იქნება შანსი არა რამე საინტერესო, რომ აი როგორც Big Short-ი და ანალოგია გავაკეთოთ. აი, დაუბრუნდეთ თემას. აი, Big Short-ის კიდევ ერთი აი მაგის მოვლენების კარგი ამსახველი არის Margin Call-ი. Margin Call-ი Kevin Spacey რო თამაშობს. ვიცი, ძალიან დირექტორთა საბჭოში რო 24 საათიან მაგარი კინოა. მოქმედებაზეა. ეგ არის Margin Call, კაი იყო, კაი რეკომენდაცია. და კიდე იცი რა მაინტერესებს? აი შენ
როგორც ფინანსისტი, იუთუბერები თუ გახსენდება, ან ტიკტოკერი, ან აი სოციმედიაში რომ მოღვაწეობდეს რა და კარგ რეკომენდაციებს, კარგ რჩევებს, დამწყებითებს, უფრო ტენდენციებს, აი რომ გირჩევდეს რა, ეგეთი თუ იცი ვინმე რა, რომ ჩვენც უყუროთ დამწყებება. ნუ ჩემი აზრით არიან კარგი ინფლუენსერები. ხო, ალბათ. ხო, ერთადერთი პრობლემა უცხოელების კონტენტში ის არის, რომ საქართველოს რეალობასთან მაინც და მაინც არ არის ხოლმე რა რელევანტური. მეორე კითხვა მიჩნდება ეგრევე რა, რომ აი შეეროდის აპირებ, რომ ან YouTube სივრცეში, ან TikTok-ზე, ან Facebook-ზე, ან სადაც გაგიხარდება, რომ აი ესე დაგვიჯდე, რავი, ჩემ თავზე ვიტყვი, აი მწვანე ადამიანებს, რომ გაგვაგებინო როგორ მოვიქცეთ. აი რჩევები მოგცე, ან ონლაინ კურსები, ან თუნდაც მე даже ფულსაც გადავიხდიდი მაგაში, რომ აი ადამიანმა ჩემ ენაზე ბავრე როგორც იმაში რო არის, ხო იცი ოფისში. მაიკლ სკოტის ანუ იმას რა, ერთ-ერთ თავარ უფროსი ვიც არის, ბუღალტერთან მიდის რა, ფინანსის და ამიხსენიო აი ბიუჯეტის განაწილება. ოღონდ ისე ამიხსენიო, როგორც მე-10 კლასელს აუხსნიდიო რა და დაუწყებს ახსნას როგორც მე-10 კლასზე და ვერაფერი ვერ გაიგო. ეხლა ამიხსენიო, როგორც აუხსნიდი მე-5 კლასეს, კიდე ვერაფერი ვერ გაიგო და ბოლოს უხსნის აი პირველ კლასელს როგორც აუხსნიო და დედა და მამა მიდიან ვაშლების საყიდლად. აი ეგეთი მარტივი ენით რო აგვიხსნა, შეგიძლია გააკეთო ეგეთი პლატფორმა, რომ ან ონლაინ კურსები, ან აპირებ გაგეგმაში რამე მსგავსი. მე ხა დიდად არ გამოვირჩევი რაღაცა კამერასთან ურთიერთობით. არ მქონია, ცდილობაც კი არ მქონია, მაგრამ მგონია, რომ არსებობს რა ბაზარზე მაგის მოთხოვნა. ხო, მოთხო შეიძლება ისე არ აქვს მაყურებელს და სოციალური ქსელის მომხმარებელს გააზრებული, მაგრამ ანუ ფინანსური განათლება რაღაც დონეზე არის ჩემი აზრით აუცილებელი. ისევე როგორც შენი უფლებები უნდა იცოდე, ეგრე უნდა იცოდე ფულის მართვას რა, ძალიან მარტივ ენაზე. იმიტომ რომ არის მართლა რაღაც კონკრეტული შემთხვევები, კონკრეტული кейსები, ხალხის კატეგორია, ვისაც რაღაც დროის გარკვეულ მონაკვეთში არც თუ ისე ცოტა თანხა უვარდებათ ხელში და ამას ძალიან ირაციონალურად ხარჯავენ. შეიძლება ითქვას ფლანგავენ და შეიძლება მაგალითად გაცილებით უფრო საინტერესო რაღაცა ინვესტირება მოახდინონ იმ მომენტში, ან მეორე დღეს, რომელიც მე მომავალში ძალიან გამოიხდება. ეგ ხო ყველაზე კარგი მაგალითია და ყველაზე ცუდ მაგალითს გეტყვი, რომ ბანკები აგოიმებენ რა, ანუ ყველაზე საშინელება ის არის, რომ იმით დავიწყოთ, რომ პენსიონერი რო შედის ბანკში, იქ საერთოდ ვაფშე ვერ ხვდება რა ის ქალით კაცი რა მნიშვნელობა აქვს, რა იქ რაღაცებზე რაზე აწერს ხელს ვერ ხვდება რა და ელემენტარული რაღაცები აზრზე რო იყო ადამიანი. ბევრად უფრო შეიარაღებული ხარ და ბევრად უფრო ხვდები გატყუებენ არ გატყუებენ და მე შენი ფინანსები როგორ მართო რა და ეგეთი პლატფორმები ჩემი აზრით ძალიან საჭიროა და მე მინდა რომ შენ დაიწყო ეგ რა. ნუ მართალი ხარ, თან სინამდვილეში არსებობს კანონი, საქართველოში ვამბობ, არსებობს კანონი, რომელიც მომხმარებლებს ეგეთი არაკეთილსინდისიერი შემთხვევებისგან წესით იცავს, რაღაც დონეზე მაინც იცავს და ეხლა დიდი კორპორაციები მე მარტო საბანკო სისტემაზე არ მაქვს ლაპარაკი, ნებისმიერ სხვა სფეროს რო შევხედოთ, ისინი სარგებლობენ მომხმარებლების არაკომპეტენტურობით, რა შეუძლიათ, აი სხვა შორის იმაში არის Big Short-ში არის თავიდან რაიან გოსლინგი ამბობს, რომ აი CDO ამ ტერმინებს აბრახუნებს და სპეციალურად იგონებენო Wall Street-ის ტიპებიო, რომ აზრზე არ ვართ. ხო, აი რომ შეგაშინოს, რომ კითხვის დასმის ის სურვილიც არ გაგიჩნდეს, რომ დებილად არ აღიქვა. ამდენჯერ მქონია, იცი, ეგრე ბანკში, რომ აი რაღაცებს მეუბნებენ თემასთან მისით პართოსორი და რომ მიტყდება რა, რომ არა და არ უნდა გიტყდებოდეს. ეფექტურის ესხი და ეფექტური პროცენტი. იცი რა, თორმე აი რაღაცა ციფრებს გეუნება უაზროდ, ლექსად გეუნება, თან გირეპავს და ლამაზად გიფუთავს და შენ აქ ბოლი აგდის და თან გიტყდება, რომ თქვა რომ იცით რა, მოიცა ერთ წამი თავიდან დავიწყოთ, ეხლა მე რო ეს ავიღო და აი გონია რომ დებილი ხარ რა. არა და დებილი კი არა, გადებილებს. და დებილი ხარ მაშინ როცა კითხვას არ სვავ რა, სინამდვილეში კითხვას რო სვავ, რაც არ უნდა დებილობა დასვა. სხვათა შორის, ეხლა ცოტა შეიძლება უცნაურ ცოტა სხვა ტერიტორიაზე გადავდივართ ფსიქოლოგიაში, მაგრამ რატომღაც ძალიან ბევრი რამე გვეუხერხულება რა. მაგალითად, სულელური კითხვის დასმის კომპლექსი აქვს ყველა ადამიანს. კი, და რეალურად ეს არ არის სულელური კითხვა, ძალიან აქტუალური კითხვაა, რომელიც ბევრს ეხება და ბევრს აწუხებს რეალურად. და რაც არ უნდა სულელური კითხვა დასვა, შეიძლება ისეთ საინტერესო თემაზე
გადაგიყვანოს და ისეთი საინტერესო და მნიშვნელოვანი დეტალები გაარკვიო, რომ ბევრად იმ კონკრეტულ მომენტში შეიძლება მაგალითად გზავრობის დროს ბევრ ადამიანს შეიძლება გზავრს აწუხებდეს ის რომ ცხელა ძალიან და არავინ არ იღებს ამაზე ხმას და კითხოს არ უსვამს რომ კონდიციონერი რატო არ მუშაობს თან თუ მუშაობს რატო არ თავთ და არა და ყველაფერს იმ მომენტში ეს მნიშვნელოვანია. ერთ-ერთი მთავარი შიში არის რა, ეგ public humiliation რა, საჯარო დამცირება, აი მელ გიბსონის ინტერვიუ მახსენდება ძალიან. კიდე ერთი кейსი მახსენდება, მაგალითად, უცბად ვიტყვი, მარკეტში რო სააქციო ფასები არის, რომ მიდიხარ უკვე პროდუქტის გასატარებლად და რო აღმოჩნდება, რომ არ არის ეს რეალურად აქციაში და ამას დაბრუნება რომ არ აპროტესტებს მაგალითად და დაბრუნება გიტყვება. ზუსტად იგივე მაგალითია, ეგ რო ბანკში შედიხარ და შენი უფლება, აი ხა რასაც ელენას უთხოვე, რომ ეგეთი პლატფორმა ძალიან კაი იქნებოდა, რომ ეგეთი მინიმალური განათლება მიიღოს ყველა ადამიანმა. რა ხელმისაწვდომი იყოს ყველასთვის და მე თუ ცოტა უფრო მაღალ დონეზე მოგინდება სიტყვაზე ეგ რომ უფრო აი ფასიანი ან უფრო ინდივიდუალური მიდგომები კურსებს ხო იყოს რაღაცა ეტაპი აი TikTok-ით და YouTube-ი ყველასთვის ხელმისაწვდომი და მე რაღაცა აი ძალიან მაგარი იქნება მე დიდი სიამოვნებაა ვახსენე margin call-ში არის შიგნი და გადმოსახედიდან, ანუ ფინანსური თორსტები ბანკზე არის, ხო? მან ხა ზუსტად არ არის. იგივე სხვა არ არის. მოვლენებზე იგივეა? უი, ზუსტად იგივე არის, ოღონდ სხვა კუთხიდან. ეს ხო გარე პირების გადმოსახედიდან არის და ის არის შიდა პირების გადმოსახედიდან, რომ ერთ-ერთი ჯუნიორ ანალიტიკოსი რაღაცა ფლეშკაზე წაიკითხავს ამ CDO-ების შესახებ, აი სინამდვილეში რისგან შედგება და რამდენად კარგად არის შეფასებული, იმიტომ რომ ეს ბანკი ფლობს ძალიან დიდ აქტივებს, ანუ უამრავ CDO-ს ფლობს და ამით თავის პოზიციას, ანუ ზრდის ბაზარზე, როგორც ანუ ფლობელი დიდი აქტივების და ეს ტიპი მიხვდება, რომ სუდი შეფასება არის და სინამდვილეში ძალიან პატარა ტრიგერი არის იმისათვის საჭირო, რომ საერთოდ გაკოტრდეს. იმიტომ რომ მიხვდა, რომ ბაბლია რა და ამ 24 საათის განმავლობაში ამ ფილმში ეგრე არის, რომ C-level-ის მენეჯმენტთან ერთად შეხედან და განიხილავენ C-level-ი რა არის? ანუ უმაღლესი მენეჯმენტის ტიპებთან CEO, CFO. მე მეგონა ზღვის level-ია, ზღვის. მე ABC, მე მესამე დონის მენეჯმენტად არა და C, მაგრამ მესამე დონე არის middle management. ხო და ესეთი დებილი შეკითხვები ხო არ ტეხავს? არ ტეხავს, არა, ხო მეც ახლა C აღუშვი ABC. ხო მე C, მე ზღვის დონიდან მენეჯერი. ზღვის დონის. მე ის აი ზუსტად კორპორატიული ტერმინოლოგია ხო აი ძალიან აი სულ რაღაც აკრონომებს იყენებენ და შეიძლება ვერ გაიგო რა ხთა თან ყველა კომპანიას თავისი აკრონომები აი ისინი კიდე შიდა ენები ხო ამ კომპანიისთვის დამახასიათებელი ტერმინებიც არსებობს ხო ალბათ რომელიც აი წარმოიდგინე უცებ რომ შეგაგდებენ აი ახალი თანამშრომელი ვიყავი ერთ-ერთ კომპანიის რა საერთაშორისო კომპანიის და შევედი ამ იმაზე რა ქვია შეხვედრაზე ერთი 20 კაცი ზის რაღაცებს აი განიოდა ბოლი გამდის იმიტომ რომ იმდენი უცხო ტერმინი ხდება ყურში რომ ვერაფერს ვერ ვიგებ და რთულია ძალიან ხო ეგ არის imposter syndrome-ს რო ეძახიან სხვათა შორის აი რომ ახალ კომპანიაში რომ მოხვდები და როგორია რომ არაფერი არ იცი ზუსტად ეგეთ დამეუფლა რა შეგრძნება რომ არაფერი არ მესმის თქო და ძალიან მარტივი ის ტერმინოლოგია, იმ ტერმინოლოგიაზე დავსიკითხვა, რომელსაც ყველაზე ხშირად იყენებდა. და დავსიკითხვა და ყველა გაჩვენდა. არავინ არ იცოდა. დაიწერე ერთი წამი. ანუ რა გამოდის მაშინ ამ ტერმინოლოგიას ამბობდა მნიშვნელობა არის. აი, როგორ იცოდნენ, იცი? შეიძლება კონტექსტი იცოდნენ, მაგრამ ახსნა არ იცოდნენ. მაგრამ მე რო ვიკითხე, რომ აი რას ნიშნავს ეს რო ახსნა შენ კარგად უნდა გესმოდეს თემა რომ მარტივად ახსნა ხო ესე მგონია ხოლმე რა ის კორპორატიულ სამყაროში რომ ვიღაცა მოიგონებს შემოაგდებს ამ რაღაც ტერმინოლოგიას და ბევრდება ესეც მაგას კარგად ჟღერს აი უცნაურად ჟღერს და ინტელექტუალურად ჟღერს ხო რო და უფრო კარგად წარმოგაჩენს რა აი ამ სიტყვას რო იცახი რა და როგორც წესი აი ეგეთი მაღალი მენეჯმენტის ტიპები აგდებენ ხოლმე
ხოლმე რა, მაგის ახლა როცა გინდა რომ გაუსწორო, ანუ შენს ის ესი რა თქმა უნდა, შენს შესაბამისად დანერგო შენს ლექსიკაში. ჩვაო მართალია და მე ჩვაოს ამბობს მთელი ჯგუფი. და ეს გადამდები ხდება, ჩვეულებრივად ზოგმა არც იცის რა ნიშნავს, უბრალოდ კონტექსტ ხდება. გამონათქვამი არის ძალიან მაგარი. Stay hungry, stay foolish. ანუ სისულელე კითხვები უნდა დასვა. შეიძლება სხვასაც აქ ეკითხვა და ერიდება მაგის დასმა და მე იმაზე ენენემ აბათ ეკითხვა რომ დასვა ყველა მშვენივრით ამოისუნ. ხო რა, როგორც ჩვენს გავიგებთ რას ნიშნავს. ხო და მე იცინეს რა ძალიან იცინა ეს აუცმა კაცმა რომ 20 წელი აქ ვარ და არ ვიცი როგორც იქ მივხვდებით, ეხლა გავიგებთ რა არის ეს სიტყვა რას ნიშნავს. ხო, ძალიან ბედნიერები იყვნენ აი, და ეხა კაი რაღაცა თქვი რა, გამახსენდა, ეხა ბოლო დღეებში დაიდო ილია თოფურიას პოდკასტი ჯოროგან და ანუ ილია თოფურია ჩემთვის არის ძალიან სამაგალითო ტიპი, რა მხრივ, იცი? იმდენად თავდაჯერებული ტიპია. აი, სულელური კითხვის დასმა კი არა, ანუ 5 ჯერ კითხავს სულელური. რაღაცა ეხლა ინგლისურად ელაპარაკება ჯოროგანი და ეხლა ამის მშობლიური ენა არ არის რა, ილიასი არის ინგლისური და ნუ ესპანურიც იცის როგორც ქართული რა. ქართული და ინგლისური ესპანური რა და რაღაცა კითხა რა ჯოროგანმა აღარ მახსოვს, რაღაცა ტერმინი იხმარა under your skin თუ რაღაცა კითხა რა. How to get under your skin. შეიძლება სხვა პოდკასტში კითხა და როგორ აი მე მაგალითად უცბად წარმოვიდგინე მაგის ადგილზე როგორ აი ესე დავიწყებდი რა ვერ გავიგებდი იმან ამ კითხა არა მოვედებოდი რა და აი ეს ადგა ტიპი და მე ვერ ხვდები რას მეუნებიო კარგად ამიხსენიო რა ანუ აი როგორ ძალიან მაგარია რა ეგ სკილი რო გაქვს რომ არ გიტყდება სულელური კითხვის დასმა ან იმის თქმა რომ ვერ გავიგე რა ამ კითხი და ჯოროგანისთვის ეგ ალბათ კაი კითხვა იქნებოდა იმიტომ რომ ეგეც სვამს ხოლმე სულელურ კითხვებს კი ჯოროგანს ეგ ახასიათებს რომ არ უტყდება რა ხო და შეუძლია რომ აი დებილად გამოჩნდეს რა და იმიტომ რომ იცის რომ თავისი აუდიენციაც მაგისნაერია ხო და ძალიან მაგარია კაი ის არის უნარჩვევა არის რა ა კიდე იცი რა ფილმი არის მე ვფიქრობ ხა ფინანსებთან არ არის მეგრე კავშირში მაგრამ რაღაცა აი სხვანაირი კუთხით რო დაგანახებს ინდუსტრიას Moneyball ის ბრედ პიტი მანდად ბრედ პიტი თამაშობს ოღონდ ბეისბოლის მენეჯერი რო არის ხო ეგეც ძალიან მაგარი სტატისტიკით რო გამოთვლიან ბეისბოლის ძალიან მაგარი და კაი ფილმი არის სხვათა შორის კი მეც მომწონს ძალიან და Moneyball-საც უყურეთ კი ბატონო აი ხა მაგალითად ბეისბოლი მე საერთოდ არ მესმის არც მე მაგრამ კინო ხომ მოგეწონა კი კინო გადასარევი იყო რაღაცა გასაგებენაზე არის რა ახსნილი რა ტიპის სტატისტიკა გამოიყენეს და როგორ შექმნეს წარმატებული გუნდი. კითხვა მაქვს ესეთი რა. მინდა რომ ცოტა უფრო ლაით თემაზეც გადავიდეთ. ვილაპარაკეთ ფინანსებზე, ვილაპარაკეთ Big Short-ზე და კიდე უფრო საინტერესო ფილმებზე, რომლებიც მე სამწუხაროდ აღარ მახსოვს. და ერთი ესეთი მოკლედ ბავშვობაში ხარ და ჩემი და პულტის გამო ხოცავდით ერთმანეთს რა ტელევიზორთან თუ თავისუფალი იყო და ვაკანტური იყო ტელევიზორი დედა ჩემი და მამა ჩემი არ უყურებდნენ, სულ ხოცავდით პულტზე, რომ აი ამას სხვა არხის ყურება უნდა და მე სხვა არხის რა და ერთადერთი სივრცე, სადაც თან ხვდებოდით, რომ ორივეს გვეყურებინა, იყო ტიშოუ კინოებს ვეძახდით რა. ტიშოუი კინო არის ძიშოუ, იაფასიანი კინო. ან რამე ესეთი ტრეში გადაცემა რა. აი ეტი რო ახალი შემოსული იყო, იქ გადიოდა რამოდენიმე აი რუსულ არხებზე და ამერიკულ არხებზეც გადიოდა რაღაცა ისეთი აი კრინჯი გადაცემები და მაშინ არ არსებობდა ხო ეგ სიტყვა არ ვიცოდით რა და პატარები ვიყავით რა ანუ 10 წლისები ვიყავით და მაგით აი ამაზე თან ხვდებით მოდი ტიშოუს უყუროთ რამეს და კარგი და ჯდებოდით და ეგრევე თან ხვდებოდით აი რას ნიშნავდა ეგ შენი აი რა მოვლენა არის რომ ბავშვს შეიძლება იზიდავდეს ეგეთი გადაცემის ყურება. მე მგონი მაგ საერთოდ ეგ ინდუსტრიაში კარგად დაინერგა, აი ეგ ფსიქოლოგიური იქნება, მომენტი იქნება, რომ რაღაცა რაც გაღიზიანებს იმის ყურება სიამოვნებდეს. engagement, ჩართულობა მეტი არის რა ადამიანს, ემოციები, მძაფრ ემოციებს აღძრავს ადამიანში და ჩემი აზრით ეგ არის იმიტომ ძალიან სწორი ფორმულირებაა მძაფრი ემოციების აღძვრა და თუნდაც ნეგატიური ნეგატიური როგორც წესი ნეგატიური კი ბატონო მაგრამ ეგ უფრო იყიდება კი თავარია მძაფრია ხო ჩვენ ხო პატარები ვიყავით და ამას ვერ ხვდებოდით რა ახეში რო ვიყავით გაბმულები აი ხა კი ვხვდები და მე ძირითადად ეგეთ კონტენტს ეგრევე ბლოკავ რომ აი არ სიამოვნებს ეგ შეგძება მაგრამ პატარები რო ვიყავით რატო გვევასებოდა ხო ნუ ვერ ხვდებოდით რა ვიყვებებოდით მაგით და რაღაც ჩვენ
თან მარტო ის ხო არ იყო რომ უბრალოდ ვისხედით და უყურებდით, ანუ გამსჯიდით. გამსჯიდით, ხო, აი გამიჯა გვევასებოდა, კი. აი საშილად ვაბულინგებდით. ღიმდე ხო გვაქვს, აი ღვინო ისე მე და ღვინოსაც გვახასიათებს ხოლმე რა ეგეთი რაღაცები. აი რამოდენი პერსონაჟი ყავს, ხა სტერეოტიპების მიხედვით რა ამორჩეული, რომ აი მაგალითად ვიღაცა ტიპი აი ძალიან რაიშვები, აი ეგეთი ტიპებს იცი როგორ ერთობი, ძალიან შემიძლია რომ აი დაუძმა კაცს და იმასთან ერთად სადმე სამოგზაუროთაც წავიდე, რომ აი ბოლომდე შევისწავლო ეს ტიპი და მე ნაგავში გადავაგდო ან რაღაც აი არ ქონია ეგეთი რაღაც ფსიქოლოგიური აშლილობაა ეგ მე მგონი ფსიქოპატობის რაღაც ალბათ ეგ ხო რა ვიცი იქნებ ვინმე მიცოდეს და დაგვიწევს იქნებ ვინმე მიცოდეს და დესტრუქციული და სხვა მხრივად განჯის აი ოღონდ ესე კი არა ხო ზოგადად ადამიანი არ უნდა განსაჯო და მიწასთან მაგრამ უბრალოდ აი ამაზე ხუმრობა მევასება რა. ამიტომაც მომავალში რომელიმე ეპიზოდში უკვე ფსიქოლოგი მოვიყვანოთ, ხო? მოყვანა რაღაც კონკრეტულ როგორ დღეს Big Short-ზე ვისაუბრეთ. კი, და საჯაროდ გამოვიტანოთ რამხელა პრობლემები მაქვს. სტუმრები მოვიდნენ? აუ მე ეს არ მეკეთა ხა. მეღადავები? არა, ეხა ბოლოს მოვიხსენი. ამას დავკეტავ, გავაგრძელოთ საუბარი. აი, ესე სერიოზულ ფილმებს გავიგეთ, რისგანაც იღებ ცოდნასაც და ინსპირაციასაც ხო? რამე ეს გასართობს რას გვირჩევდი? შენ რითი ერთობი ხომ? ან რამე სერიალი ან კინო სულ ერთი? ხო, შეიძლება გადაცემა იყოს. ხო, სამწუხაროდ მე მგონია რომ ფილმის ინდუსტრია ცოტა არ იყოს და ჩაყვინთა. ყველა მაგას რომ კრიზისია. მე ხა არ გამოვდგები ექსპერტად, მაინც და მაინც კვიტოსნაირი ფილმის მოყვარული არ ვარ. მე მაქვს მაგის თეორია, მაგრამ ეხა კრიზისი იძლევა. მე მგონია რომ ცოტა ხანში დაძლევენ მაგას. ხო, აი TV სერიალების უფრო ბუმი არის TV სერიალი, ხო, ხო, ალბათ მანდ უნდა ვეციოთ რა, ყველაზე ესეთი გასართობი. დროებითი თავშესაფარი? დროებითი კი არა, ღამეების გათენების თავშესაფარი არის და მეორე დღეს სამსახურში არაპროდუქტიულობის სერია შეგიძლია მოიწყო. ხო და მაგიტომ ვცდილობ ხოლმე რომ მაინც და მაინც როდესაც ბევრი სამუშაო მაქვს ხოლმე, ან ვიცი რომ დატვირთული ვიქნები, სერიალებს მაშინ არ ვიწყებ. მაშინ ვიწყებ, როცა ვიცი რომ თავისუფალი დრო აქვს და შემიძლია რომ გავაკეთო. ეგრევე შეჯდე. ხო, ანუ ფლიპ. ენელეს არ შემიძლია ეს კითხვას არ დაუსვა. როდის დაახლოებით იგრძენი ან რაციონალურად ან ინტუიციურად კინოინდუსტრიაში კრიზისმა დაისადგურა? როდის აი რამდენი წლის წინ და რამდენი თვის წინ აი როდის ალბათ 2018-19-ში ვიგრძენი რომ ანუ პანდემიის მერე გონია რომ ანუ ცოტა მანამდეც ვიგრძენი რომ იმდენად გაკომერციულდა შინაარსი დაკარგა ფილმებმა აი რა ფილმი აი მაგ პერიოდში რასაც უყურე ყველაფერი იყო პოლიტკორექტული ძალიან ზედა ვიზუალურად რაღაცნაირად გაპრიალებული რო არის Netflix-ის პროექტები ხარ AI-ის აწყობილი ვიდეო რო აი polished აი სიტყვა ძალიან ადეკვატური შეფასებაა ხო აი და როცა რაღაცა რეალობას მოწყდა ალბათ რა ის რა მოვლენებსაც აღწერს რა ეს ფილმები მას ანუ უნდათ რომ უტოპიური ეს გადმოსცე რა რეალობა გადმოსცე რომ როგორი იქნებოდა საუკეთესო შემთხვევაში და ყველაზე პოლიტკორექტულ გარემოში დავარცხნილ გარემოში სტერილულ გარემოში ბარბი არის ყველაზე კარგი მაგალითი უკვე ისეთი რომელიც ბევრჯერ უკვე გვინახავს კლიშეებიც გამოტენილს და ასე შემდეგ რაღაც ახალი ფორმა მოსაძებნი რა და საკომუნიკაციო ენა ვიზუალურიც კონტექსტუალურიც და ასე შემდეგ მაქვს მე მაგაზე თეორია დრამატურგიულიც მე თუ და მაგაზე უფრო დრამატურგიულიც კი იმიტომ რომ ბევრი ფილმის დრამატურგია უკვე ერთმანეთს გაჭრილი ვაშლივით გავს აუ იმას რა ქვია ახლა ვერ ვიხსენებ ნოლანის ბოლო ფილმი ოპენჰაიმერი აი ოპენჰაიმერი მაგალითად კარგი ფილმია ოპენჰაიმერი შეიძლება ითქვას გამონაკლისი ბოლო წლებში ყველაზე კარგი ფილმია ძალიან ბედნიერი ვიყავი ნოლანი არის ერთ-ერთი ჩემი საყვარელი რეჟისორი
და ტენეტი რომ ნახე, მაინტერესებდა სუსტი პროექტი იყო. ჩემი აზრით ტენეტი ნოლანის ყველაზე სუსტი პროექტია. მეც ესე მგონია რა, იმდენად გაართულა, იმდენად ჩახლართა, რომ ეს დროის და უკან წასვლები. მე მგონი თვითონ მსახიობებმაც ვერ გაიგეს. თვითონ ბოლომდე ვაშინგტონი იძახის რომ და რობერტ პატინსონი საერთოდ არ ვიცი. ხო, აი ვერ შეისწის ხოც. თვითონ ფილმის სლოგანიც არის don't try to understand it, feel it. ნუ ხო და არ მუშაობს რა ასე ვთქვათ. არ გამართლა, მეც არ მომეწონა იგი. ხო, აი არ მომეწონა. ნუ მაგრამ მე გეტყვით ახლა ორ კარგ კინოს გეტყვით, რაზეც შეგიძლიათ წახვიდეთ კინოში გადის ახლა რა. ერთი არის The Bloods, მაიკლ ბი ჯორდანი თამაშობს. ძალიან მაინტერესებს. ძალიან მაგარი საინტერესოა, იმიტომ რომ რა ხდება, იცი? თან ვითომ ამერიკის ისტორიის რაღაცა ეპოქაზია. და თან ვამპირებიც არიან. ცოტა მისტიკაა, ცოტა ისტორიული დრამაც არის, ცოტა თან მუსიკა არის, როგორც წავიკითხე. 70 მმ-იან ფილმი. ძალიან ლამაზად არის გადაღებული, როგორც ვიცი. ესა მუსიკალურად არის საოცრად გაფორმებული რა. ძალიან მაინტერესებს. ერთ-ერთი მთავარი პერსონაჟიო მუსიკა არისო რა. ანუ ესეთი რივიუები მაქვს წაკითხული. მაიკლ ბი ჯორდანი თამაშობს ტყუპებს. ერთი კომპოზიტორი ყავს თუ რამდენიმე? არა, ერთი კომპოზიტორია ვიღაცა. ერთი აუცილებლად დასადგენია ვინ არის. კი ბატონო, აღარ მახსოვს გვარები და მეორე არის Warfare. ეგეთი ფილმი არის. ამ მომენტში გადის კინოში. ორივე ფილმი გადის ამ მომენტში კინოში და ორივე მაგარია. ძალიან ორივეს კარგი იმედია ეს იქნება. და კიდე ერთ სერიალსაც გეტყვით. ეხაც გაი რიჩის სერიალი გამოვიდა Mobland. ტომ ჰარდი თამაშობს, პირს ბროსნანი და ის რა ქვია, ჰელენ მირენი. და კიდე ერთი ბოლო კითხვა მექნება შენთან, ანუ როგორ რაღაცა იცი, ცოტა კომპლექსურია რა მხრივ. ანუ შენზე რამდენად დიდი გავლენა იქონია ზოგადად ფილმებმა ემოციური ინტელექტის განვითარებაში. ეხლა ჩემ მაგალითს გეტყვი. და მაგის მიხედვით მიხვდები, ანუ რომელი ფილმი გაგახსენდა ეგეთი, რომელზეც აი რაღაცებზე თვალი აგეხინა რა. მაგალითად მე აი რასისტული დამოკიდებულება მქონა ბევრი, ანუ ეგრე გავიზარდეთ რა, ზანგია ის, ჩინელია, სულ ეგეთი სტერეოტიპები და რასისტული რასებად ყოფდი. ხო, მე პატარა ვიყავი რა და კატეგორიზაცია. კი ბატონო, ხო და აი რო უყურე მაგალითად ატლანტა არის ეგეთი სერიალი რა. Childish Gambino-ს სოლის რა ქვია, მოკლედ მაგ ტიპის სერიალი არის და მაგ ფილმს რო უყურე ეგრევე ემპათიური გავხდი შავკანიანების ზანგებსაც აღდა სიტყვას აღარ ვიძახ. რა საინტერესოა, აი ამბავი. ემპათიური გავხელა პოზიტიური გარდატეხა შემოიტანა შენში. ანუ მომენტალურად შემეცვალა წარმოდგენა ამ ტიპების მიმართ და მივხვდი რომ ესენი ჩვეულებრივი ადამიანები არიან. იგივე სექსისტური დამოკიდებულება მქონდა ბევრ ამაზე და აი big, მოიცა როგორ Little Women ქვია, ეგეთი კინო არის. კრისტიან ბელი თამაშობს, პატარა არის, ორი ფილმი, ერთი ახალიც არის და მაგასაც რო უყურე ქალების მიმართ. ახალში შალამე არ თამაშობს. ახალში შალამე არ და ძველში კრისტიან ბელი თამაშობს. უი, ძველი არ ვიცი. და ძალიან მაგარი კინოა, ხო და აი შენ თუ გახსენდება რამე ეგეთი ფილმი, რაზეც აი უცბად მივხვდი რომ რა სიბნელეში ვიჯექი. ეგეთი რადიკალური ცვლილება ესე არ მახსენდება, მაგრამ შეიძლება გაგიკვირდეს და ერაივალი რო არის უცხო პლანეტელებზე. დენი ვილნევის. მან მე მაგალითად თვალი ამეხია უფრო კარგად გავაანალიზე ენის როლი ადამიანის აზროვნებაში. ყოველთვის მე ვაკვირდება ხა ჩემი ძირითადი სამუშაო ენაც ინფორმაციის მიღების ენა, ანუ წლებია რა ბავშვობიდან ინგლისური არის და იმდენად მაქვს რაღაცა ტერმინები ჩაბეჭდილი ინგლისურიდან და ქართულ შესაწყვის ვერ პოულობ ხოლმე, რომ თან ანუ ვერ ხვდებოდი რომ რატო არის რომ რაღაც მომენტებში ინგლისურ სიტყვებთან უფრო სიახლოვეს განვიცდიდი ვიდრე ქართულ ალტერნატიულ შესაწყისებთან. მე მან და არის ძალიან კარგად აღწერს რა ეგ ფილმი რომ ყველა ენას აქვს თავისი აზროვნების რაღაცა ლოგიკა. და შეგრძნებაც სხვანაირად იქ ხო არის რომ მაგ ფილმში მაგ ენიდან გამომდინარე რომ დროში მოგზაურობ რა დრო არ არსებობს დროის სივრცეს არ ღვევს რა და მაგიტომაც იყო რომ იქ ჩინელ ვინ იყო რაღაც მაღალი რანგის პოლიტიკოს რო დაელაპარაკება ჩინეთის ის იყო ხო ლიდერი რა ხო ჩინეთის ლიდერს დაელაპარაკება სადღაც ანუ ამ მომენტში არის და რაღაცა 2 წელიწადში დაელაპარაკება ვიღაც ჩინელს და შეცვლის რეალობას. ჩემთვის აი მაგ ფილმმა ნათელი გახადა
რომ ყველა ენას აქვს თავისი ლოგიკა, იმას შეუძლია რომ დაგსვას თავისი შენი მაინდსეტი იცვლება შენ რა ენაზეც კი, რა ენაზეც ლაპარაკობ, ქართულზე ლაპარაკობ, რუსულზეც არის რა, რაღაც ხო ამბობენ ხოლმე რომ აი ამ გამონათქვამს, რა ვიცი, ქართული თარგმანი არ აქვს, მაგრამ სხვანაირად გრძნობ იმ შეგრძნების დონეზე. აი სხვანაირად გრძნობ და სხვა ენაზე მაგას ვერ შეიგრძნობ რა, რომ შეიძლება აზრი გადმოსცე, მაგრამ შენ შეგრძნების დონეზე იმ სიტყვას რო იძახი, აი მაგალითად აი fuck you-ს ვიხმარა მაგ სიტყვას რო იძახი, fuck you, აი გონია რომ მაგის შეურაცხყოფას არ ვაყენებ ტიპს რა. აი რაღაც თავისი ლოგიკა აქვს. შენ შეგეთ, ანუ შენი ქართულად რო ვთქვა, ძალიან გემრიელად ვაგინებ რა და fuck you-თი ვერ ვაგინებ რა. ხო, ესე მარტი პრიმიტიული მაგალითი რომ მოვიყვანო. აი ჩემთვის მაგან მომიხილა რა ეს თვალები რომ თუნდაც ყველა ენას თან მათ კარგად მაკადამსია ხო მაგის თუ ემი ადამსი. ემი ადამსი ხო ემი ადამსი მათ კარგად ხო ლინგვისტია და კარგად ახსნის ხო ხსნის რაღაცა. მურჩევ მაყურებელს. აუცილებლად Arrival. მოჭველი საყურებელი. ხაჩეთ ეს დავამატებ მაგას. Arrival ჩემი რაკურსით არის ფილმი, რომელიც კითხვას Beer not to be ცალსახა პასუხს ცემს. ყოფნა არ ყოფნა საკითხავი ესე ყოფნა. ჭკვიანი დამყავს. ზო, დავამთავრეთ. გამოიწერეთ ჩვენი არხი, დაგვიწერეთ თქვენი მოსაზრებები და გვიყურეთ. გვიყურეთ.